გამომცემლობა ბილიკები და მაკა კვერენჭხილაძე წარმოგიდგენთ. გთხოვთ მოსმენის დაწყებამდე მარჯვენა ქვედა კუთხეში subscribe ღილაკს დააჭიროთ ხელი და გახდეთ ჩვენი ხელმომწერი. დარჩით სიახლეების კურსში. ქართული ხალხური ზღაპრები. შეკრებილია თედორ აზიკაშვილის მიერ, მხატვარი ლადო გუდიაშვილი. ცეროდენა. იყო და არა იყო რა. იყო ერთი ცოლი და ქმარი. ცოლი ორსულად იყო, ქმარი გუთანზე იყო და ხნავდა. ერთხელ ცოლმა სადილი წაუღო, ხურჯინი გადიკიდა მხარზე. შიგ მჭადები ეწყო და ქილით მაწონი ედგა. შუა გზას რომ მივიდა, მუცლიდან დაუძახა ვაჟმა. დედავ, მომეც მიავიკიდებ ხურჯინსაო. სადა ხარ შვილო, საიდან აგკიდო, უპასუხა დედამ. აი დედილო, აქა ვარ, მოესმა დედას დაბლა მიწიდან. დაიხედა და ცერისტოლა ვაჟი კი დაინახა. ხელები გაეშვირა და იდგა. მომეცი დედი, მე წავიღებო. არ ეშვებოდა ცეროდენა დედას. მისცა დედამაც. აიკიდა ცეროდენამ ხურჯინი, მაგრამ რას წაიღებდა? ხურჯინი დააწვა ზევიდან და კინაღამ დაახრჩო. წავიდნენ დედა და შვილი მამასთან. გუთანი რომ დაინახა, ცეროდენა გაუნიშა მამას. მამილო, შენ ჩამოდი, მე უნდა დავუჯდეო. შენ რა ხარ, შენ ჩემო პაწაწკინა, ხრა მამა. შენ რა უღელზე დასაჯდომი ხარ, ხომ ჩამოვარდი და გაგჭყლიტეს, ხარებმაო. არა, უნდა დავუჯდე და უნდა დავუჯდეო, დაიჟინა ცეროდენა. ჩამოვიდა მამა. ცეროდენა დაუჯდა, მაგრამ გადმოვარდა და კამეჩის პატივში ჩავარდა. ეძება მამა, მაგრამ ვერ იპოვა და ვერა. დაიკარგა ჩვენი ცეროდენა. ვინიც რა მოუვიდა, დაღონდა დედაცა და მამაც. ბედად ცა მოიღრუბლა, წარბი შეიკრა, შავი ღრუბლების ზეწარი გადაიბურა, დაიგუხა, დაიგრიალა. გააგრიალ გამოაგრიალა თავისი რკინის ბურთები ცაზე და კოკისპირულად წამოუშვა წვიმა. წამოვიდა წყალი და კამეჩის პატივიც წაიღო. გაშალა, გაფანტა და ჩვენი ცეროდენა უვნებლად კი ამოვიდა. გამოირეცხა პირი, ყურები და ისე იზბიჭი დადგა. ბედზე ერთი წვეტიანი ჯოხი იშოვა. ცოტათი შესცივდა კიდევაც. წამოვიდა და ვაზების ქვეშ ცეცხლი დაინთო. მოუჯდა გვერდზე და თბებოდა. ერთიც ნახოთ, გელი მოძუნძულდა. დაინახა ცეროდენა და ესია მონა. ერთი კაი ლუკმა მაინც გამომივაო. მივიდა ცეროდენასთან და უთხრა, რომ შეგჭამო, რას იზამო? ვერ შემჭამო, უპასუხა ცეროდენამ გულადა. წამოხტა და მგელს თავისი წვეტიანი ჯოხით შეუტია. მგელმა პირი გააღო და ჩვენი ცეროდენა პირში მოიქცია. მგელს ძვლების ხრაში ერთი კბილი ჰქონდა, ახლად მოტეხილი და საშინლად ტკიოდა. ჩაჯდა იმ ნაკბილად ცეროდენა და დაუწყო ჯოხით ჩხვლეტა. მგელს საშინლად ტკიოდა. ეწვებოდა და ღრიალი მორთო. გამოდიო, შეეხვეწა ცეროდენას მგელი. ვერ გამოვალ, შენ გინდა ისევ შემჭამო, კბილებში როგორმე მიგდო, უპასუხა დინჯად ცეროდენამ. მე აქაც კარგად ბილად ვარო. მგელს კბილი ძალიან ეწოდა. შეჰფიცა ცეროდენას ოღონდ გამოდი მანდედან და პირიქით ოქროს მატყლიან კემალსაც გამოვიდა ცეროდენა კბილიდან. მგელსაც დაუამდა ტკივილი. აჩუქა ერთი ოქროს მატყლიანი ერკემალი ცეროდენას და თვითონ თავის გზაზე გასწია. ცეროდენა უდგას თავის ოქროს მატყლიან ერკემალს და აძოვებს. თან მღერის და უკრავს ჩალის სტვირსა. ყაჩაღებმა ჩამოიარეს, საყდრის გატეხა უნდოდათ, მაგრამ რადგან საყდრის კარები შიგნიდან იყო დაკეტილი, ვერაფერი მოეხრეხებინა. ცეროდენა რომ დაინახეს, ძალიან გაეხარდათ. წამოდი, ეს ცეროდენას. საყდარში გადაგსვამთ ფანჯრიდან. კარები გაგვიღე და რასაც გამოვიტანთ, შენც გაგინაწილებთო. არამცალიან, ჩემს ერკემალს რაღა ვუყო, უპასუხა ცეროდენა. ხომ გელი შეჭამს, მარტოკა რომ დავაგდოო. ყაჩაღებმა არ დაიშალეს. ნახევარს მოგცემთო, უთხრეს და როგორც იყო დაიყოლიეს.
წაიყვანეს და გადასვეს ფანჯრიდან. ცეროდენამ გაუღო კარები, როცა ყველაფერი გამოალაგეს, ცეროდენამ უთხრა ყაჩაღებს: "მომეცით ჩემი ერკემალი და დაპირებული ნახევარიო." ყაჩაღებმა ნახევარზეც უარი უთხრეს და ერკემალიც წაართვეს. დარჩა ცარიელი ცეროდენა. ცეროდენა მაშინვე სოფლისკენ გაიქცა ყვირილით: მდევარი, ჩქარა, ყაჩაღებმა საყდარი გაძარცვესო. მაშინვე დიდი და პატარამ გამოეკიდნენ ყაჩაღებს, დახოცეს, ის ოქროს ერკემალიც წაართვეს და ის ნაპარავით ნივთებიცა. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა.